მოგესალმებით მეგობრებო, საღამოშვიდობის. მე გახლავართ ნათია, ბიდიოსა და ბიდიო აკადემიის წარმომადგენელი და დღეს შევეცდები ვისაუბრო და მოგცეთ მეტი ინფორმაცია გაგაცნოთ მონაცემები ACCA-ისთან დაკავშირებით, როგორ მოვემზადოთ გამოცდებისთვის, რა ინფორმაცია შეგვიძლია მოვიძიოთ, სად, როგორ და ასე შემდეგ. ჩვენი ლექცია ორნაწილიანია, ესე ვთქვათ, პირველ ნაწილში ძირითადად მე ვისაუბრებ, მოგაწოდებთ ინფორმაციას, რაც ამჟამად მე მაქვს. თქვენ შეგიძლიათ როგორც ლექციის მიმდინარეობის დროს, ასევე ლექციის ბოლოს დასვათ შეკითხვები და ამ შეკითხვებზე ბოლოს უკვე გიპასუხებთ. შევეცდებით სათითაოდ ყველა, ესე ვთქვათ, შეკითხვა და საკითხი ამოვწუროთ. პირველ რიგში მინდა ზოგადად გაგაცნოთ ACCA-ის, ესე ვთქვათ, კვალიფიკაცია რას მოიცავს. მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რა დადებითი, ესე ვთქვათ, ეფექტები აქვს ACCA-ში სწავლას, რატომ უნდა ვისწავლოთ ზოგადად ACCA-ში, რას მოგცემს, ესე ვთქვათ, ACCA-ის წევრობა. ACCA-ის 179 ქვეყანაში 500,000-ზე მეტი სტუდენტი ყავს, რაც საკმაოდ ესეთი შთამბეჭდავი ციფრებია. არის საერთაშორისო, ესე ვთქვათ, ორგანიზაცია, რომლის სერტიფიკაციის მოქმედებს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მაგალითად ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში, აზიაში შეგიძლიათ მარტივად გამოიყენოთ. არის ძალიან მოქნილი მისი საერთაშორისოობა იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ თუ მაგალითად გამოცდების ჩაბარებას დაიწყებთ საქართველოში, თქვენ შეგიძლიათ სხვა ქვეყანაში, ესე ვთქვათ, გადასვლის, სასწავლებლად, საცხოვრებლად, სამუშაოდ თუ ასე შემდეგ, შეგიძლიათ იმ კონკრეტულ ქვეყანაში ჩააბაროთ გამოცდა ზუსტად ის დონე, ის ლეველი, რომელზეც თქვენ, ესე ვთქვათ, გასვლას გეგმავთ და ამ ნაწილში არანაირი პრობლემა არ შეგექმნებათ, იმიტომ რომ ზოგადად ამ ორგანიზაციას აქვს სხვა ქვეყნებში, სხვა ქალაქებში სერვის ცენტრები, სადაც გამოცდები ტარდება, შესაბამისად ეს სტუდენტების ზოგად მოქნილობასაც, ესე ვთქვათ, ზრდის. თვითონ ACCA-ის კვალიფიკაცია დაყოფილი არის 3 ლეველად. პირველს applied knowledge, applied skills ქვია მეორე და ბოლო არის strategic professional. ადრე ეს წიგნები, ესე ვთქვათ, წარმოდგენილი იყო აბრივიატურებით F1, F2 და ამ შემდეგ და strategic-ზე უკვე აბრივიატურით, შემდეგ გადაკეთდა. სიმარტივისთვის შემიძლია, ესე ვთქვათ, მარტივად გითხრათ, როგორ არის. პირველი applied knowledge მოიცავს 3, ესე ვთქვათ, foundation levels. ეს არის F1, F2 და F3, ძირითადად management accounting, financial accounting არის ძალიან მნიშვნელოვანი წიგნები აქედან. რაც შეეხება მეორე დონეს, ეს არის უკვე F4-დან F9-ის ჩათვლით. მას შემდეგ, რაც სტუდენტები დაასრულებენ პირველ 9 წუთს დახურავენ, შეგვიძლიათ უკვე გადავიდნენ, ესე ვთქვათ, შემდეგ დონეზე, რომელსაც strategic professionals ეწოდება, რომელიც არის უკვე A-level-ი და აქ 4 წიგნი გვაქვს ჩასაბარებელი მიუხედავად იმისა, რომ ჩამონათვალში არის, ესე ვთქვათ, შედარებით ბევრი. რაც შეეხება თვითონ გამოცდების ჩაბარების ნაწილს. ვინც უკვე სტუდენტია ან მომავალში ვინც უკვე იცის, მაგრამ მომავალში ვინც აპირებს, ესე ვთქვათ, დარეგისტრირება შეიძლება მისთვის საინტერესო იყოს ეს ინფორმაცია. არ არის სავალდებულო აბსოლუტურად ყველა წიგნის ჩაბარება, თუ თქვენ გაქვთ მაგალითად თუ სწავლობთ რომელიმე ესეთ უნივერსიტეტში, რომელიც ACCA-ისთან აპრობირებულია, თქვენ შეგიძლიათ მოითხოვოთ წიგნის ჩათვლა, exemption-ი, ესე ქვია და ამ შემთხვევაში გამოცდაზე გასვლა არ გიწევთ. პირდაპირ ჩათვლად გეთვლებათ ეს წიგნი, თუ დააკმაყოფილოთ თქვენი მოთხოვნა, რა თქმა უნდა, ACCA-ი და ACCA-ის წარმომადგენელმა და შეგიძლიათ უკვე გადახვიდეთ შემდეგ paper-ზე. როგორც წესი, ყველაზე ესეთი ხშირი ჩათვლა, რაზეც ხდება ხოლმე, ეს არის accounting in business, რომელიც არის F1. არის ძალიან ინფორმაციული წიგნი, რომელიც არა მხოლოდ ფინანსურ აღრიცხვას, არამედ ზოგადად ეკონომიკას, სტატისტიკას, ალბათობას და შემდეგ სხვა მიმართულებას ეხება. არის თეორიული ნაწილი, არის შესავალი და როგორც წესი, ACCA-ის თვლის ხოლმე, რომ დავუშვათ ყველა უნივერსიტეტში, თუნდაც მაგალითად თუ ბიზნეს მიმართულებაზე სწავლობთ, უნივერსიტეტში თქვენ შეგიძლიათ, ესე ვთქვათ, გაიაროთ და ამოწუროთ ეს პროგრამა სრულად. აქედან გამომდინარე, F1-ის ჩათვლა უნივერსიტეტის დიპლომით არ არის საჭირო, თუ დავუშვათ მეოთხე კურსზე ხართ და ჯერ დიპლომი არ გაქვთ, შეგიძლიათ უნივერსიტეტს მხოლოდ შესაბამისი ცნობა დაატვირთოთ. შეგიძლიათ მოითხოვოთ exemption-ი და პირველი გამოცდა, ესე ვთქვათ, ჩაითვალოთ. არის ასევე F2 და F3 წიგნების, management accounting-ის და financial accounting-ის ჩათვლის შემთხვევას. ნუ რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თქვენ ფინანსური აღრიცხვა, მართლობითი აღრიცხვა გაქვთ უნივერსიტეტში გავლილი. ამ შემთხვევაში უკვე პირველი ლეველი, ესე ვთქვათ, ჩათვლილი გაქვთ და გადადიხართ მეორეზე.
რომელიც უკვე F4-დან გრძელდება. მე როგორც თვითონ ACCA-ის სტუდენტი, ესე ვთქვათ, ჩემი რჩევა რაც იქნება, კარგი ეგზამპშენი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველანი ხო დროზე ვართ დამოკიდებული და ყველა სურს ვინც იწყებს ესე ვთქვათ ამ პროგრამის გავლას სურს რომ დროში გარკვეულწილად ჩაედიოს და მალევე დაასრულოს. ამიტომ ეგზამპშენი ამ შემთხვევაში გვეხმარება მე დროში უფრო სწრაფად წინ წავიდეთ ხაბარების ნაწილში, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ზოგადად წიგნები ერთმანეთთან არის ძალიან ურთიერთდაკავშირებული. მაგალითად, ავიღოთ management accounting-ი, რომელიც არის F2 ძველ პერიოდში, ესე ვთქვათ. თუ გადმოვალთ applied skills-ზე და ვნახავთ performance management-ს, რომელიც ამ შემთხვევაში არის აბრევიატურით F5, PM-ი, performance management-ის საწყისი არის management accounting. ანუ then management accounting-ში ესნობით ძალიან ბევრ ისეთ ინფორმაციას და დეტალს, რომელიც performance management-ის გავლისას და მისი წარმატებით ჩაბარებისას ძალიან დაგჭირდებათ. ზოგადად რა წყაროც არ უნდა აირჩიოთ რესურსებზე მოგვიანებით ვისაუბრებთ, რა რესურსიც არ უნდა აირჩიოთ, ესე ვთქვათ, როცა იწყებთ performance management-ის გავლას, იქ თვითონ გაწოდებენ ინფორმაციას, რომ აი დაუშვათ მაგალითად variance analysis, ესეთი ფერი არსებობს, თემა უბრალოდ ამ თემასთან დაკავშირებით თქვენ management accounting-ში უკვე გაიარეთ ინფორმაცია და ეხლა პირდაპირ გადავდივართ ამ მოხსნაზე. აქედან გამომდინარე, თუ ეგზამპშენი გაქვთ მოთხოვნილი management accounting-ისთვის და financial accounting-ისთვის, ძალიან რთულია ხოლმე მერე მომდევნო level-ზე პირდაპირ ასე ვთქვათ, წიგნის ძალიან მარტივად და სწრაფად გადავლა. თუმცა ეგზამპშენი მაინც კარგია და ამის შესაძლებლობა თუ გვაქვს, რა თქმა უნდა, არ უნდა დავკარგოთ ეს შანსი და უნდა გამოვიყენოთ. უბრალოდ რამდენიც მოხერხდება, კარგი იქნება თუ დაუშვათ სანა performance management-ის გავლას გადაწყვეტდეთ, თუ MA უკვე ჩათვლილი გაქვთ, წიგნის ზოგად ფერებს მაინც ინფორმაციულად თვალი გადაავლოთ. ეს ძალიან დაგეხმარებათ performance management-ის ჩაბარებაში. გარდა ამისა, MA ასევე financial management, FM-ს F9-ს, ესე ვთქვათ, უდევს საფუძვლად. იქაც ძალიან ბევრი ისეთი ინფორმაცია მოცემული, რომელიც MA-ში, F4-ში უკვე გავლილი უნდა გქონდეთ წესი. ამიტომ ეგზამპშენი კარგია, კიდევ ერთხელ პლუსია დროში მოგების, მაგრამ თუ ესე ვთქვათ, MA-ის და FA-ის ეგზამპშენს გადაწყვეტ, ძალიან კარგი იქნება, თუ ესე ვთქვათ, შეძლებთ მის გადახედვას და მასში მოცემული ინფორმაციის გავლა. სხვა შემთხვევაში უბრალოდ performance management-ს რა თქმა უნდა დაივლით, მაგრამ დროის კუთხით, ანუ აღქმის გააზრების და სწავლის კუთხით, სავარაუდოდ ცოტა უფრო მეტი დრო შეიძლება დაგჭირდეთ. რაც შეეხება FA-ის ანუ financial accounting-ს, ეს ამ შემთხვევაში financial reporting-ის საფუძველია. FA-ის შემთხვევაში თუ თქვენ ფინანსური აღრიცხვა გავლილი, რა თქმა უნდა, ეს წიგნის გავლა ამატებით არ გჭირდებათ, ამიტომ ამ შემთხვევაში შეეძლო უფრო მარტივად, ესე ვთქვათ, გავიდეთ ფონზე. რაც შეეხება დანარჩენ, ესე ვთქვათ, წიგნებს, გვაქვს corporate and business law, რომელიც არის F4, ამ შემთხვევაში ჩათვლა ხშირად ხდება ხოლმე, მაგრამ გარდა ჩათვლისა არსებობს ასევე შესაძლებლობა, თუ ვინმე სურს დაუშვათ ქართულად ჩააბაროს სამოქალაქო კოდექსი, შეუძლია, ესე ვთქვათ, ჩააბაროს, გაიაროს და შემდეგ ჩაითვალოს. თუმცა რას მინდა მივაქციოთ ყურადღება. ეგზამპშენი, ანუ ჩათვლა, კი ბატონო, არის დროის, ესე ვთქვათ, დაზოგვის კარგი საშუალება. მაგრამ ACCA-ისთვის წიგნის როგორც ჩათვლა, ასევე დამატებით მისი ჩაბარება არის ზუსტად ერთი და იგივე საფასურის მატარებელი. ანუ მაგალითად, თუ წიგნი ღირს, ასე ვთქვათ, 86 ფუნტი, წიგნის არჩევა და გამოცდაზე დარეგისტრირება, ზუსტად იგივე თანხა უნდა გადაიხადოთ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გსურთ ეგზამპშენი. მნიშვნელობა არ აქვს ამას უნივერსიტეტიდან ჩაიქვით თუ დავუშვათ ადგილობრივ გამოცდას ჩააბარებთ და მერე გადაწყვეტ მის ჩათვლას. პირველი 9 წიგნის დამთავრების შემდეგ უკვე სრული საბაბი შეგიძლიათ გადახვიდეთ strategic professional level-ზე, სადაც უკვე P წიგნები გვაქვს. აქედან გამონათვალი ბევრია. პირველი ორი არის essentially, რომელიც არის SBL და SBR-ი. SBR-ი არის financial reporting-ის გაგრძელება, P2 ეგრეთ წოდებული. ეს ორი სავალდებულო წიგნია, რაც შეეხება დანარჩენს, ეს არის optional, ასე ვთქვათ, ლისტი, საიდანაც თქვენ შეგიძლიათ ქვემოთ მოცემული 4-დან ჩააბაროთ, აირჩიოთ და გახვიდეთ მხოლოდ 2 გამოცდაზე. ანუ თუ პირველი 2 ლეველი ერთად მოიცავს ჯამში 9 წიგნს, რომელიც აუცილებელი რომ ან ეგზამპშენი გააკეთოთ, ან ესე ვთქვათ, ჩათვლის გარდა ასევე გამოცდა ჩააბაროთ, level-ზე უკვე თქვენ, ესე ვთქვათ, შეგიძლიათ ჩააბაროთ მხოლოდ 4 წიგნი. 2 სავალდებულო და დანარჩენი 4-დან 2 უკვე არჩევითია. აქ ყველას, ასე ვთქვათ, დასაწყისი აქვს advanced. Advanced ნიშნავს იმას, რომ არის რაღაცის გაგრძელება, მაგრამ უფრო შედარებით გართულებული ვერსია.
თვითონ ასე ვთქვათ, A-level-ის ჩაბარება, რა თქმა უნდა, სავალდებულო არ არის. ეს არის მათთვის, ვისაც უნდა ფინანსების სფეროში აუდიტის, აღნიშნული ანგარიშგების მიმართულებით მუშაობა, კვალიფიკაციის ამაღლება, ACCA-ის membership-ის სტატუსის და affiliate-ის სტატუსის მოპოვება. ამიტომ ვისაც დაუშვათ დასახული აქვს მიზნად, ბოლომდე აუცილებლად უნდა გაყვეს. რაც შეეხება exemptions, exemption შესაძლებელია მხოლოდ პირველ ორ level-ზე, F1-დან F9-ის ჩათვლით. რაც შეეხება strategic professional levels, წიგნებს, ეგრეთ წოდებულს, ამ შემთხვევაში უკვე ჩათვლა შესაძლებელი აღარ არის და აუცილებელი არის გამოცდაზე გასვლა. მას შემდეგ, რაც თქვენ უკვე დაიწყებთ, ესე ვთქვათ, ACCA-ის სწავლას, სწავლის დაწყებამდე აუცილებელია, რა თქმა უნდა, რეგისტრაციის გავლა. გაჩვენებთ ვებგვერდს ACCA Global-ს, საიდან არსებობს ჩანართი My ACCA და აქ უნდა შეასრულოთ განაცხადი რეგისტრაციის ფორმა და მოთხოვნილი ყველა დოკუმენტაცია წარადგინოთ, რის შემდეგაც exemption-საც მოითხოვთ და უკვე შეძლებთ დაგეგმოთ მომავალი გამოცდები. რაც შეეხება გამოცდებს, გამოცდები არის სხვადასხვა ფორმატის. ადრე გარკვეული პერიოდის წინ, 3-4 წლის წინ, აბსოლუტურად ყველა გამოცდა იყო paper-based, ანუ მიდიოდით კონკრეტულ საგამოცდო ცენტრში, ფულზე, ასე ვთქვათ, ნაბეჭდი ვერსია გვხვდებოდათ თქვენი გამოცდის და თქვენ აუცილებლად უნდა გეწერათ კონკრეტულ დროში paper-ზე, რომლის გადაგზავნაც UK-ში ხდება და მერე შემდგომ მისი შემოწმება. თუმცა ეს სისტემა, ასე ვთქვათ, შეიცვალა და მიმდინარე პერიოდში ძალიან საინტერესო და კარგი სიახლე რაც შემოგთავაზა ACCA-მ, ეს არის CBE, ეს არის computer-based exams, ანუ კომპიუტერული ტიპის და არა ფულზე ამბეჭდილი ვერსიის, ასე ვთქვათ, ტიპის გამოცდები. ამ შემთხვევაში პირველი 4 წიგნი F1-დან F4-ის ჩათვლით. თქვენ შეგიძლიათ და აუცილებლად უნდა წეროთ, ასე ვთქვათ, სრულად კომპიუტერზე. რაც შეეხება დანარჩენებს F5-დან F9-ის ჩათვლით, ამ შემთხვევაშიც საქართველოში უკვე დაემატა computer-based exams და თქვენ ფურცლის ნაცვლად, როცა საგამოცდო ცენტრში მიდიხართ, წერთ კომპიუტერზე, ეს არის ჩატარებული თქვენი გამოცდა და თქვენი გამოცდა იწერება, ასე ვთქვათ, Excel-ში, Word-ში და იფრონება შემდეგ უკვე ონლაინ აღარ ხდება მისი ფურცლიდან, ასე ვთქვათ, გადაპრინტერება და გაგზავნა. თუმცა პირველი 4 წიგნის, ასე ვთქვათ, CBE-სა და F5-დან F9-ის ჩათვლით CBE-ის შორის არის გარკვეული სხვაობა. პირველი 4 წიგნს რაც შეეხება, ამ შემთხვევაში თქვენ აბსოლუტურად თავისუფალი ხართ გრაფიკში. ანუ თქვენ თუ გადაწყვეტთ, რომ ერთ კვირაში გსურთ გამოცდაზე გასვლა, შეგიძლიათ შესაბამის ცენტრში, სადაც ტარდება ეს გამოცდები, დარეგისტრირდეთ და ერთი კვირის მერე გახვიდეთ. ნუ, რა თქმა უნდა, თუ საგამოცდო ცენტრში თქვენ აბარებთ არ არის დაკავებული და მას ადგილი აქვს, რომ თქვენ მიგიღოთ და გამოცდა დაწეროთ. პირველი 4 წიგნი მთლიანი ტესტური ტიპის არის, ფორმატთან დაკავშირებით და ქულების განაწილებასთან დაკავშირებით უფრო მეტ დეტალებს ცოტა მოგვიანებით მოგაწოდებთ. ანუ მთლიანი ტესტური სახის არის და ძალიან დიდი პლუსი რაც აქვს პირველ 4 წიგნს გამოცდას არის ის, რომ როგორც კი გამოცდას გაასრულებთ, თქვენ შეგიძლიათ იხილოთ თქვენი შედეგი. ანუ მაშინვე, როგორც კი final submissions, ასე ვთქვათ, submissions ღილაკით გადახვალთ, თქვენ ფანჯარაზე დაინახავთ თქვენს მიერ მიღებულ ქულას და ესე ვთქვათ, fail არის თუ pass. მეორე დღეს უკვე ეს ინფორმაცია ACCA-ის გვერდზე აისახება, ანუ დიდი ლოდინი ამ ნაწილში არ გჭირდებათ. ეს რაც შეეხება პირველ 4 წიგნს და მის მოქნილობას. F5-დან F9-ის ჩათვლით მეორე level-ზე უკვე მართალია კომპიუტერზე გადავიდა გამოცდები, მაგრამ მაინც გვაქვს, ესე ვთქვათ, დროში შეზღუდვა. ამ შემთხვევაში გვაქვს 4 სეზონი. სეზონები არის მარტი, ივნისი, სექტემბერი და დეკემბერი. არის განსაზღვრული მარტის, ივნისის, სექტემბრის და დეკემბრის პირველი კვირა, 1-დან 7 რიცხვის ჩათვლით, ნუ როგორც მოხდება სამუშაო დღეები. ყოველი დღე, ესე ვთქვათ, გათვალისწინებულია კონკრეტული გამოცდისთვის, მაგალითად F5 შეიძლება იყოს ორშაბათს, სამშაბათს და ასე შემდეგ. თქვენ მხოლოდ ამ კონკრეტულ დროს შეგიძლიათ მიხვიდეთ საგამოცდო ცენტრში და დაწეროთ გამოცდა. მაგრამ ამისთვის წინასწარ აუცილებლად My ACCA-ის გვერდიდან უნდა გქონდეთ გავლილი გამოცდაზე რეგისტრაციის, ესე ვთქვათ, მოთხოვნა და უნდა გქონდეთ გადახდილი შესაბამისი საფასური. თვითონ გამოცდაზე რეგისტრაციას რაც შეეხება, გვაქვს 3 სავადო პერიოდი, არის early standard და არის late. Early pass-ი არის ყველაზე იაფი, რა თქმა უნდა, რომელიც
3-4 თვის ადრე შეგიძლიათ მაგალითად გამოცდაზე გასვლა და დარეგისტრირდეთ. ცოტა უფრო დროის, რაც უფრო უახლოვდება დრო გამოცდაზე, ესე ვთქვათ, გასვლის დრო, რაც უფრო ახლო არის, მერე უკვე ნელ-ნელა იწყება გაძვირება. სტანდარტის დროს 5 ფუნტი ზრდება ყველა გამოცდის საფასური, ხოლო ლეითის შემთხვევაში უკვე ორმაგდება. ეს არის 5-10 დღით ადრე დარეგისტრირება გამოცდაზე, რაც ყველაზე ხარჯიანი არის ფინანსური თვალსაზრისით და რა თქმა უნდა, აქამდე არ უნდა მივიდეთ. F5-დან F9-ის ჩათვლით გამოცდებს, რაც შეეხება, ესე ვთქვათ, უკვე გავიარეთ, რომ სეზონების მიხედვით, ანუ მხოლოდ 4 ჯერ შეგიძლიათ წელიწადში დაწეროთ გამოცდა. თქვენი გამოცდის პასუხები მართალია იგზავნება ონლაინ, მაგრამ ამის შემოწმებას მაინც დიდ დრო ჭირდება, რადგან აქ მხოლოდ ტესტური გამოცანები არ არის და თქვენ პასუხს იგებთ 1 თვის ან თვე-ნახევრის განმავლობაში. წინასწარ არის, რა თქმა უნდა, ვადები განსაზღვრული და ამას გამოცდაზე დარეგისტრირების მომენტში შეგიძლიათ რომ გადამოწმოთ და ნახოთ ეს ინფორმაცია. რაც შეეხება ბოლო ლეველს, ის P-levels ის თქვა წიგნები ჩვენ შემთხვევაში, საქართველოს შემთხვევაში ჯერჯერობით ისევ paper based არის. როგორც წინა F5, F9-ის შეფერდით, აქაც 4 სეზონი გვაქვს, მარტი, ივნის, სექტემბერი, დეკემბერი. აქაც ხდება წინასწარ რეგისტრაცია. სხვაობა არის ის, რომ ხელით, ურთელზე, ხელით აკავნით და შემდეგ აბარებთ, ესე ვთქვათ, თქვენაშორტა დასკანერებული ვერსია იგზავნება, ხოლო F5, F9-ის შემთხვევაში თქვენ ასე ვთქვათ, ახდეთ თქვენი ინფორმაციის შეყვანას სპრედშიტების ან Word-ის დოკუმენტის მეშვეობით. რატომ არის ეს კარგი? აი F5-დან F9-ის ჩათვლით გადავიდა, ასე ვთქვათ, computer based types-ზე და აღარ გვაქვს paper based. აი მაგალითად F7 ეგრეთ წოდებული, რომელიც არის financial reporting ამ შემთხვევაში. F7-ის დროს თქვენ გიწევთ მაგალითად ფინანსური მდგომარეობის ანგარიშების გარკვეული ელემენტების მომზადება. მარტივად შეიძლება იყოს ეს ბალანსი ან PL ან cash flow და წარმოიდგინეთ რა რთულია, როცა ასე ვთქვათ, ბალანსის მომზადებას ცდილობთ და თქვენ ამ ყველაფერს აკეთებთ ფურცელზე. სადაც რეალურად დაჯამების შესაძლებლობა გაქვთ მხოლოდ ხელით და კალკულატორით და ნოდის ბალანსის ალბათობა ძალიან დიდია. Ну, რა თქმა უნდა, ამას როცა აკეთებთ უკვე spreadsheet-ში, სადაც შეგიძლიათ ფორმულებით დასვათ თქვენ თვითონ გარკვეული ჩეკები, ხო? ამ შემთხვევაში ეს ბევრად უფრო რთულია. თუმცა, კარგი იქნება თუ F5-დან F9-მდე გამოცდაზე გადიხართ, CV-ის გამოცდის ტიპს online წინასწარ გაივლით samples, specimens ან mock exams დაწერთ, იმისთვის რომ ნახოთ თუ როგორ ხდება ამ spreadsheet-ების გამოყენება, იმიტომ რომ ეს არ არის ზუსტად Excel-ის ფორმატი, არის შედარებით რომ წირი გამოყენების, ასე ვთქვათ, არეალის მქონე spreadsheet-ი, სადაც თქვენ ინფორმაცია უნდა შეიყვანოთ, ამიტომ წინასწარ თუ ერთი CV მაინც გაკეთებული გაქვთ online, ფორმატს მაინც ნახავთ, როგორ უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა და მერე ძალიან გაგიმარტივდება თვითონ გამოცდის პროცესში მუშაობა. რაც შეეხება თვითონ მომზადებას, როგორ უნდა მოვემზადოთ, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ესე ვთქვათ, გამოცდა წარმატებით ჩააბაროთ. Preparation plans თვითონ ACCA-ს გვთავაზობს თავის მხრივ. გვთავაზობს 18 კვირიან გეგმას, რაც საკმაოდ რთულია. პირველ რიგში რა თქმა უნდა დავიწყოთ გამოცდის დაგეგმვით, ანუ რა ტიპის გამოცდაზე გსურს გასვლა. ACCA გვეუბნება, რომ იმისთვის, რომ წარმატებით ჩავაბაროთ, აუცილებელია 12 კვირა მოვემზადოთ, ანუ ახალი ინფორმაციის გაცნობისთვის, მთლიანი textbook-ის და revision kit-ის გავლისთვის, ჩვენ უნდა გქონდეს 12 კვირა ჩვენთვის დატოვებული. 12 კვირის შემდეგ აუცილებელი არის გავლილი ინფორმაციის გადავლა ხელს, ანუ revise ეტაპი, რომელიც 5 კვირას მოიცავს და ბოლო უკვე final preparation-ი გვაქვს 1 კვირიანი. ამაზე უფრო მეტ დეტალებს და პატარა ტიპებს ბოლოსკენ მოგაწოდეთ აუცილებლად. იმისთვის რომ ვისწავლოთ, რა უნდა გავაკეთოთ? ერთი რომ ავირჩიოთ რა გამოცდაზე გავდივართ, ხო? გამოცდაზე გასვლის შემდეგ, ანუ რა გამოცდასაც ვირჩიოთ, მაგალითად ავირჩიოთ performance management. ამის შემდეგ აუცილებელია პირველ რიგში ავარჩიოთ რესურსი, რომლის მიხედვითაც თქვენ აპირებთ, ასე ვთქვათ, მომზადებას და შემდეგ გამოცდაზე გასვლას. მე რაც შემიძლია რომ შემოგთავაზოთ რესურსები, რაც მე როგორც სტუდენტი თვითონ ვიყენებ და უშუალოდ ვიცი რომ არის ACCA-ის approved learning provider და ნამდვილად ACCA-ის მიერ დადასტურებული კონტენტი და სილაბუსია. ეს ერთი არის BPP Learning Media, არის Kaplan Publishing და არის თვითონ
ACCA გლობალის ვებ გვერდი, სადაც არის აუღარებელი ინფორმაცია, რაღაც მონაცემებს გაჩვენებთ კიდეც, რა როგორ უნდა მოიძიოთ და რა ტიპის ინფორმაცია შეგიძლიათ კარგად და სათქმელისად გამოიყენოთ. მე პირადად როგორც სტუდენტი, მაგალითად BPP Learning Media-ს თქვათ წყაროს რესურსებს ვიყენებ. ამ შემთხვევაში კაპლანს და BPP-ს შორის სხვაობა არის ის, რომ BPP-ში დაუშვათ არის უფრო მეტი თეორიული ნაწილი და კაპლანში არის უფრო მეტი პრაქტიკა. თუმცა ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, მე შემიძლია ვთქვა, რომ თუ BPP-ს ასე ვთქვათ ტექსტბუქს ბოლომდე მივყვებით, revision kit-ის გავლა, ანუ სავარჯიშოების კრებულის გადახედვა და გავლა მერე უფრო მარტივია და ძალიან დიდ სასარგებლო კარგ ინფორმაციას გაძლევთ. თუ ტექსტბუქს და revision kit-ს ბოლომდე გაივლით, სხვა დამატებით ინფორმაციის წყაროებსაც რო არ მივაკითხოთ, ასე ვთქვათ, უკვე აი აბსოლუტურად დარწმუნებული შეგიძლიათ იყოთ, რომ გამოცდას ჩააყარებთ. ოღონდ უნდა გაიაროთ როგორც ტექსტბუქი, ასევე revision kit-ი გაიაროთ, ანუ წაიკითხოთ, ისწავლოთ და შემდეგ პრაქტიკული, ასე ვთქვათ, მაგალითები გააკეთოთ. კაპლანის მოყვარულების ალბათ ბევრი იქნებიან, ვისაც სულ რჩევნია კაპლანის სწავლა, ეს უკვე თქვენ ინდივიდუალურ, ასე ვთქვათ, მოთხოვნაზე მიდგომაზე არის დამოკიდებული, ორივე წყარო, აიღებ BPP-ს თუ კაპლანს, ორივე ACCA-ისთან ერთად მუშაობს იმაზე, რომ სილაბუსს სრულად შეესაბამებოდეს რესურსებში მოცემული ინფორმაცია და BPP-ს აირჩევთ თუ კაპლანს აირჩევთ, თუ სწორად დაგეგმოთ დროს, თავიდან ბოლომდე გაივლით ყველა დეტალს, არ გამოტოვებთ არც ერთ chapter-ს, წარმატებით ჩაბარება, რა თქმა უნდა, უკვე გარანტიის ერთ-ერთი ფაქტორია. რაც შეეხება ACCA Global-ს, მოგვიანებით გაჩვენებთ რა უფასო ინფორმაცია შეგიძლიათ მოიპოვოთ ამ გვერდზე და სათქმელისად გამოიყენოთ ძალიან კარგად. ყურადღება მინდა მიაქციოთ ესეთ რაღაცას, რომ ზოგადად ACCA ძალიან კარგია თუ ACCA-ში სწავლას დაიწყებთ, ACCA-ის კვალიფიკაციის მიღებას გადაწყვეტ, მაგრამ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, რომ ეს არის დაკავშირებული ფინანსურ რესურსებთან. ACCA-ში, ესე ვთქვათ, საწყისი რეგისტრაციას ფასიანია, საწევროც ყოველწლიურად უნდა გადაიხადოთ, რასაც თავისი საფასური აქვს და ყოველი წლის შემდეგ ხდება მისი 5 ფუნტით გადახედვა, ანუ გაზრდა ფასის, ასევე ფასიანია როგორც exemption-ი, ასევე გამოცდაზე რეგისტრაცია და გამოცდისთვის გავლა. ეხლა დამატებით გჭირდება რესურსი გამოცდისთვის რომ მოვემზადოთ, ხო ესეა? თქვენ გაითვალისწინოთ ესეთი რაღაც, რომ თუ თქვენ თვითონ გადაწყვეტთ, ესე ვთქვათ, self studies და არ აირჩევთ რაღაც დამოუკიდებელ საგამოცდო ცენტრებს, ვისაც თქვენი მომზადება შეუძლიათ, ამ შემთხვევაში რესურსები თვითონ უნდა მოიძიოთ. შეიძლება რა თქმა უნდა, როგორც online book-ის ყიდვა, ასევე მისი გამოწერა, რომელიც ცოტა დიდ დროსთან და shipping-ის პრობლემებთან შეიძლება იყოს დაკავშირებული, ამიტომ e-book-ები ალბათ ძალიან მისაღებია, როგორც კი თანხას გადაიხდით, მაშინ შეგიძლიათ მისი გამოყენება. როცა გადაწყვეტთ self-studying, ან თქვენ დამოუკიდებელ სწავლას, აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ რესურსების cost-ის, ანუ ხარჯი, რომელიც დაგემატებათ. იმ შემთხვევაში, თუ მიმართავთ ბავშვად რომელიმე საგამოცდო ცენტრს, რომელიც ჩაერთება თქვენი სწავლის პროცესში, წესი თქვენი სწავლის საფასურში დამატებით ასევე გათვალისწინებული იქნება supporting materials prices და თანხაც ამ შემთხვევაში დამატებით ხარჯის გაწევა რესურსებზე წესით აღარ მოგიწევთ. თვითონ სწავლას რაც შეეხება, ანუ სწავლის ორი მეთოდი შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ. ერთი თქვენ თვითონ როცა ხდებით, ვთქვათ, მაგიდასთან და იწყებთ მეცადინეობას, ყველანაირი დამხმარე გარე საფორტის გარეშე, იქნება ის online კურსი თუ ადგილზე კურსები საგამოცდო ცენტრებისგან და მეორე ეს არის full time courses, როცა შეგიძლიათ აირჩიოთ საგამოცდო ცენტრი, სადაც თქვენ უკვე გაივლით ამ კონკრეტული გამოცდისთვის მოსამზადებელ კურსს და შესაბამის ცოდნას და ინფორმაციას დააგროვებთ და მიიღებთ. რა პლუსი და მინუსი აქვს ამ ორ, ასე ვთქვათ, ვერსიას. პირველი self studying-ი, რა თქმა უნდა, კარგია თუ თქვენ გაქვთ შესაბამისი დროის რესურსი, დისციპლინა შესაბამისი, მონდომებაც, რომ თქვენ თვითონ, ასე ვთქვათ, ისწავლოთ და ჩააბაროთ, მოემზადოთ ამ გამოცდისთვის, შეუძლებელი არ არის, ეს რა თქმა უნდა, უბრალოდ აუცილებლად გჭირდებათ დისციპლინა. ანუ, თუ დაიწყებთ მეცადინეობას, ბოლომდე უნდა მიყვეთ, ვადები უნდა გაითვალისწინოთ. გრაფიკიდან არ უნდა ამოვარდეთ იმისთვის, რომ საბოლოოდ, ესე ვთქვათ, ბოლომდე მიიყვანოთ ესე თუ ის paper-ის სწავლება და გახვიდეთ გამოცდაზე.
self-studying-ის ბოლო ხშირად სამწუხაროდ არის ის ხოლმე, რომ ანიზარებათ, ან ბოლომდე არ მიყვებიან, ან ვერ ასწრებენ გამოცდაზე მომზადებას და ან არ გადიან გამოცდაზე, ან გადაიტანენ და საბოლოო ჯამში წარმატების ესე ვთქვათ წარმატება დამოკიდებულია იმაზე, რამდენად დისციპლინირებული ხართ და რამდენად time management-ი გაქვთ იმისთვის, რომ ბოლომდე მიყვეთ სასწავლო კურსს. თვითონ საგამოცდო ცენტრებს რაც ეხება, ვინც ესე ვთქვათ ვაწოდებს თქვენ შესაბამის კურსებს, ამ შემთხვევაში აბსოლუტურად რეჟიმში ხართ, იმიტომ რომ არც კვირაში ორჯერ ან სამჯერ გაჩნია სად და როგორ მეცადინებთ, გექნებათ ლექციები, სადაც მიდიხართ ესწრებით, ისმენთ ახსნას, ანუ თქვენთვის გაურკვეველი თემა აღარ რჩება და უკვე სახლში დამატებით self-studying-ით, ესე ვთქვათ, ავსვეთ ამ პროცესს და ფიზიკურად რეჟიმიდან ვერ ამოვარდებით. რაც შეეხება თვითონ სასწავლო კურსებს, საგამოცდო ცენტრებს უბრალოდ აკადემიებსაც შეუძლიათ თქვენის განათლების პროცესში დაგეხმაროთ. ACCA-ის ვებგვერდზე თქვენ შეგიძლიათ იპოვოთ approved learning partners-ის სია, რომელშიც ასე ვთქვათ, ქალაქის, მაგალითად, მხოლოდ ქალაქის მიჩნევის შემთხვევაში, თქვენ ძალიან მარტივად ნახავთ, რა ტიპის ცენტრი არის ACCA-ის მიერ სერტიფიცირებული და დადასტურებული და სად შეგიძლიათ თქვენ გაიაროთ ისეთი კურსი, რომელიც თქვენი წარმატების გარანტია იქნება დამატებით self-studying-თან ერთად, რა თქმა უნდა. სამი ტიპის learning partner-ები ყავს ACCA-ის, არის platinum, gold და silver. Platinum, რა თქმა უნდა, ყველაზე მაღალი დონეა, სადაც high pass rate-ებიც გვაქვს, gold აბსოლუტურად ყველა მოთხოვნას აკმაყოფილებს, ზუსტად მიყვება იმ რეკომენდაციებს, რაც არის ACCA-ის მიერ მოთხოვნილი, silver არის შედარებით ახალი დაწყებული და silver-ის შემთხვევაში უბრალოდ ახლახანს იწყება თანამშრომლობა ACCA-ისა და თვითონ წარმომადგენლობას შორის იმისთვის, რომ ესე ვთქვათ, მოხდეს ყველა ტიპის ინფორმაციის გაზიარება. ეხლა მე შემიძლია მარტივად გაჩვენოთ, როგორ შეგიძლიათ მოძებნოთ, ესე ვთქვათ, თვითონ ACCA-ის ვებგვერდზე learning partner, რომელიც შეუძლიათ თქვენ ინფორმაცია მოგაწოდოთ. ახლავე გაგშერებთ, ესე ვთქვათ, მონაცემებსაც. აი ამ შემთხვევაში, მაგალითად, თუ თქვენ თაუნში ჩაწერთ თბილისს და მოძებნით, ახლავე, უნდა ამოგიგდოთ უკვე ის learning ცენტრი, სადაც თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ შესაბამისი განათლება. აი ამ შემთხვევაში, მაგალითად, ბიდიო აკადემიას გვიგდებს, რომელიც gold სტატუსის მფლობელი არის ACCA-ისთვის და სადაც თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ACCA-ისთან დაკავშირებული კურსები და შესაბამისი საფორთი, რა თქმა უნდა. თქვენ თუ აქ ჩაწერთ ნებისმიერ სხვა ქალაქს, მაგალითად საქართველოდან თუ გადახვედით სხვაგან და ასე ვთქვათ, თუ გსურთ ამ შემთხვევაში სხვა ქვეყანაში სწავლის გაგრძელება, რა თქმა უნდა, უკვე თქვენ შეგიძლიათ, რომ ამ სხვა ქალაქში მოძებნოთ შესაბამისი learning provider-ი და უკვე დაიწყოთ მათი კურსების გავლა. რაც შეეხება თვითონ რესურსებზე თქვით, რომ არის BPP-ის და აპლანის წყაროები, წიგნები, რომელიც შეგიძლიათ, რომ თქვენ შეიძინოთ, ან მიიღოთ, ან მოიძიოთ მეგობრისგან თუნდაც და გამოიყენოთ სწავლების პროცესში, თუმცა გარდა ამისა, მეგობრებო, ასევე ძალიან კარგი ვებგვერდი აქვს თვითონ ACCA-ის, რომელიც ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, support-ს გაძლევთ და ძალიან ბევრი უფასო ინფორმაციის მოძიება შეიძლება აქ, რაც თქვენ შეგიძლიათ სათქვენოდ გამოიყენოთ. უბრალოდ ACCA-ის გვერდზე რო შეხვიდეთ და სტუდენტის ჩანართში გადახვიდეთ, ამ შემთხვევაში უკვე ძალიან ბევრი ინფორმაციის, ასე ვთქვათ, მოძიება შეგიძლიათ. აი, თუ გადავალთ სად რესურსებში, ანუ დამხმარე, ესე ვთქვათ, მასალებში, რომელიც თქვენ შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ ACCA qualification-ში, აქედან უკვე ნებისმიერი paper-ის არჩევისას, აი ნახეთ, არის როგორც პირველი სამი წიგნი, ასევე უკვე მომდევნო ცხრის ჩათვლით და P-level. აბსოლუტურად ყველა paper-ისთვის არის ძალიან ბევრი დამხმარე მასალა, რომელიც გამოგადგება მეცადინეობის პერიოდში. მაგალითად, გადავიდეთ management accounting-ზე. ამ შემთხვევაში თქვენ შეხვდებათ პირველი რა თქმა უნდა სილაბუსი. სილაბუსი არის იმ ტოპიკების ჩამონათვალი, რომელიც შედის გამოცდაში და რომელიც ასე ვთქვათ, თქვენ შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ. ესევე მე რას გირჩევდით, რომ გენახათ და გამოგეყენებინათ.
მაგალითად, ერთ-ერთი აქ არის MEFS module, ანუ ჩანართი მათემატიკური. აქ თუ გადახვალთ, თქვენ რეალურად მიიღებთ იმ ფორმულების, ესე ვთქვათ, შესახებ ინფორმაციას და ასევე იმ დამატებითი ცხრილების შესახებ ინფორმაციას, რომელიც გამოცდაზე მოდის. ანუ რაში გეხმარებათ ეს? თვითონ ACCA-ის სწავლება თუ არ ჩავთვლით თეორიულ წიგნებს, როგორც შეიძლება იყოს F4, ანუ სამართალი, ან შეიძლება იყოს მაგალითად audit and assurance, ეგრეთ წოდებული F8, სადაც თავიდან ბოლომდე არის თავიდან ბოლომდე რა ძირითადად მაინც არის ესე ვთქვათ თეორიული ნაწილი. სხვა ყველა paper-ი ძალიან დიდი მოცულობით შეიცავს პრაქტიკულ кейსებს, პრაქტიკულ მაგალითებს და მოყვება ძალიან ბევრი ფორმულა. ეხლა ამ შემთხვევაში მე management accounting-ის F4-ის ესე ვთქვათ ფორმულის ცხრილზე ვარ გადასული. ეს არის ის ფორმულები, რომლის სწავლას ან რაღაც გაზეპირებას სტუდენტს არანაირ შემთხვევაში არ ჭირდება. ეს არის მოცემული გამოცდაზე, ანუ თქვენ შეგიძლიათ ჩვეულებრივად გამოცდის პროცესში, როცა CB-ის წერთ, ფორმულაში ცალკე არის და უბრალოდ გახსნათ ეს ინფორმაცია, შეხედოთ და მოიძიოთ ეს ფორმულები და გამოიყენოთ სათქმელოდ მაგალითში. ანუ ხშირ შემთხვევაში easy marks ეძახიან ხოლმე თვითონ ACCA-ის გამოცდილები. მოდის ისეთი კითხვები, რომელსაც არ ჭირდება დავუშვათ ძალიან ბევრი ფიქრი. უბრალოდ უნდა აიღოთ რაღაც კონკრეტული ფორმულა და მასში თქვენს ეს უკვე ტესტში მოცემული ინფორმაცია გადაიტანოთ და გამოიყენოთ. ამ შემთხვევაში ეს R არის კორელაციის ასე ვთქვათ კოეფიციენტის გამომთვლელი ფორმულა, ცოტა ისეთ საშიშად გამოიყურება შორიდან თუ შეხედავთ, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში ამის ცოდნა ზეპირად არ გჭირდებათ, ანუ ახლა ინფორმაციის დაზეპირება არ გჭირდება, თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ გახსნათ ფორმულაშიტი და შეიყვანოთ ტესტში მოცემული მონაცემები კორელაციის კოეფიციენტის გამოსახულად. იგივე ეხება მაგალითად standard deviations, variance და ასე შემდეგ. გარდა ამისა, როგორც management accounting-ში, ასევე performance management-ში, იქნება ეს financial management-ში თუ AFM-ში უკვე advanced level-ზე, თქვენ ძალიან ხშირად შეხვდებათ ხოლმე მაგალითად NPV-ის გაანგარიშებასთან დაკავშირებული კითხვა. ასეთ შემთხვევაში გაჩნია, ანუ მიწოდი გვაქვს თუ სხვა ტიპის ასე ვთქვათ cash inflow მომდევნო პერიოდების განმავლობაში, თქვენ აუცილებლად გჭირდებათ ცხრილები. თუ ცხრილები არ გაქვთ, ცხრილებთან ვსწავლობ ამ შემთხვევაში უკვე რაღაც გამოთვლები უნდა ჩაატაროთ, რომელიც დროსთან არის დაკავშირებული და ბოლოს აუცილებლად გესაუბრებით time management-თან დაკავშირებით, დრო ACCA-ის გამოცდის წერისას არის ძალიან მნიშვნელოვანი, უმნიშვნელოვანესი ფაქტორი. ამიტომ როცა თქვენ იცით რა ტიპის ფორმულა მოვა თვითონ ასე ვთქვათ გამოცდასთან ერთად რა ტიპის ფორმულა იქნება მოცემული, რომლის დაზეპირებას არ გჭირდებათ, ასევე თქვენ თუ იცით რა ტიპის ცხრილები იქნება თქვენთან დანართად წარმოდგენილი, ასეთ შემთხვევაში მეგობრებო ძალიან კარგად დაზოგავთ დროს და ძალიან კარგად გამოიყენებთ აქ მოცემულ ინფორმაციას. ამიტომ ACCA-ის ნებისმიერი paper-იც უნდა აირჩიოთ, სადაც არის მათემატიკური ჩანართი, აუცილებლად გახსენით გადადით ამ გვერდზე, ეს რა თქმა უნდა BPP-ის და კაბლანის წიგნებშიც არის მოცემული, უბრალოდ ცოტა საძებნია ხოლმე. აქ ძალიან მარტივად შეგიძლიათ ნახოთ, რისი სწავლა დამატებით რაღაც ფორმულის დაზეპირება საჭირო არის. რა თქმა უნდა არის რაღაც ფორმულები და გამოთვლები, რომელიც უნდა იცოდეთ და რომელიც აქ არ მოდის, მაგრამ ესეთი ყველაზე ასე ვთქვათ რთულად დასამახსოვრებელი, რაც ბევრი გამოთვლა ჭირდება და ACCA-ის მიზანიც არ არის ნამდვილად რომ თქვენ ეს ზეპირად იცოდეთ, მიზანი არის რომ გამოთხოვოთ და შინაარსობრივად მისი აღქმა შეგეძლოთ. MEFS module-ში ჩანართში აუცილებლად შეგიძლიათ ასეთი მონაცემები მოიძიოთ, რაც ძალიან დაგეხმარებათ დროის დაზოგვაში თუნდაც. რაც ეხება ქვედა ნაწილს, აქ უკვე რეალურად გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია, არის practice testები, არის specimen exam-ები, technical articles და ასე შემდეგ. Როგორც technical article-ზე მინდა რომ გადავიდე და აქ გასვენოთ რა ტიპის ინფორმაცია შეგიძლიათ რომ მოიძიოთ. ანუ ამ შემთხვევაში ისევ management accounting-ზე ვრჩები, იგივე ჩანართი არის აბსოლუტურად ყველა სხვა paper-ისთვის, თუმცა რა თქმა უნდა შესაბამისი ტოპიკებია ჩამოთვლილი. აქ არის მოცემული რეალურად ის შედარებით რთული თემები, რომელზეც სტუდენტებს ხშირ შემთხვევაში პასუხისგაცემა ან უჭირთ, ან დაუშვათ პასუხისმგებლობენ, მაგრამ არა ისე სრულყოფილად, როგორც ეს ACCA-ის განსწორებლებს exam teams, ასე ვთქვათ, ჭირდება, რომ მიიღოს სტუდენტისგან. თქვენ გაქვთ რა თქმა უნდა textbook-ი, თქვენ გაქვთ revision kit-ი, მაგრამ თუ მაინც აღმოაჩინეთ, რომ რაღაც თემა არის ისეთი, რაზეც სრულყოფილ ინფორმაციას თვითონ textbook-იდან ვერ იღებთ,
და ხვდებით, რომ ეს თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაში კარგი იქნება თუ ACCA-ის ვებგვერდზე შეხვალთ, technical article-ებში გადახვალთ და მოძებნით ამ კონკრეტულ ჩანერს. მაგალითად, ამ შემთხვევაში cash budget-ზე თუ გადავალთ, ანუ cash budget-ი თუ გაინტერესებთ, management accounting-ს გადიხართ და წაიკითხეთ ბევრი, მაგრამ მაინც ვერ გაიგეთ, დამატებით ინფორმაციის მიღება გჭირდებათ და ხართ self-studying level-ზე და უბრალოდ სხვა დამატებითი წყარო ამ შემთხვევაში გაინტერესებთ რა და როგორ შეგიძლიათ რომ მოიძიოთ. ამ შემთხვევაში technical article-ზე რომ გადმოხვიდეთ, არის როგორც მაგალითი, ასევე შინაარსობრივი ახსნა. ეს ახსნები წარმოდგენილია როგორც ესე ვთქვათ ACCA-ის exam team-ის წარმომადგენლების მიერ, ასევე სხვა სტუდენტების მიერ, სხვა papers ACCA-ის ლექტორების მიერ არის დაწერილი და მომზადებული, ამიტომ უფრო ეგრეთ წოდებული ადამიანურ ენაზეა მოცემული და უშუალოდ თუ წიგნში თქვენთვის რაღაც გაუგებარ წერია, აქ ნამდვილად ისეა მოცემული ეს ინფორმაცია, რომ ძალიან მარტივად აღსაქმელია და ძალიან მარტივად შეიძლება იყოს გასაგები თქვენთვისაც. რაც შეეხება თვითონ ესე ვთქვათ სხვა ჩანართს, რომელიც არის უკვე specimen exam, ანუ specimen exam ეს არის მოსამზადებელი, ესე ვთქვათ, გამოცდის ფორმატი და ტიპი, რომელიც თქვენ შეგიძლიათ მოიძიოთ ყველა paper-ისთვის. ეხლა მე CB specimen-ში გადასული ვარ პირველი 4 წიგნისთვის, F1-დან F4-ის ჩათვლით, თუმცა თქვენ შეგიძლიათ ზუსტად იგივე ტიპის გამოცდა online გაიაროთ, არა მარტო პირველი 4, არამედ F5, F9 წიგნების ჩათვლით. ანუ სრულად პირველ 2 levels, რახან უკვე computer based exam ფარავს, ჩვენს ქვეყანაში, რომ რაღაც ქვეყნებში შეიძლება პირველი 4-ია მხოლოდ ჯერ კიდევ დარჩენილი, ესეც შეგიძლიათ ACCA-ის ვებგვერდზე რომ გადაამოწმოთ. ანუ პირველი 4 წიგნისთვის ისე როგორც დანარჩენისთვის, თქვენ შეგიძლიათ სანამ გამოცდაზე გახვალთ, მანამდე გადაამოწმოთ თქვენი თავი და თქვენ თვითონვე online დაწეროთ გამოცდა. არის ნებისმიერ რო ავრჩიოთ. აი ხა ნახეთ, აქ არის full exam და არის ასევე extra MTQs. Full exam ნიშნავს იმას, რომ 100 ქულის შესაბამისი ტესტი, ანუ ტესტური კითხვები შეგხვდებათ ამ გამოცდის ვერსიას თუ აირჩევთ, თუ გადახვალთ მაგალითად MTQ-ზე, ეს არის პირველი ნაწილი მხოლოდ არის 70 ქულის და აქ არ შეხვდებათ scenario based questions, რომელიც 10 ქულის ყოფასი. დამრჩევა იქნება, რომ CB specimens, ანუ ეგზამები გააკეთოთ მხოლოდ მას შემდეგ, რაც თქვენ სრულად გაივლით მთელ სილაბუსს. თუ მაგალითად ჯერ მხოლოდ 2 ჩეპტერი გაქვთ გაკითხული და გარეთქვით, რომ CB გააკეთოთ, რა თქმა უნდა, პასუხები იქნება ხშირ შემთხვევაში არასწორი და დიდი არის ფეილის ალბათობა, ამას შეიძლება თქვენს მოტივაციაზე რაღაც გავლენა იქონიოს. ამიტომ რაღაც ეს არის ძალიან კარგი, ესე ვთქვათ, შესაძლებლობა, რომ უფასოდ გაიაროთ online გამოცდა და დატესტოთ თქვენი თავი და ამას თქვენ დემოტივაცია რომ არ გამოიწვიოს, ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ CB-ის გაკეთებას გადაწყვეტთ და დაგეგმოთ მხოლოდ მას შემდეგ, რაც სილაბუს გაივლით სრულად, study text-ი გექნებათ ბოლომდე გავლილი, revision kit-ი გექნებათ ბოლომდე გავლილი, ამ შემთხვევაში თქვენი ასე ვთქვათ წარმატებით online გამოცდის გავლის ალბათობა, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო მეტია და რა თქმა უნდა, წარმატების შემთხვევაში თქვენი მოტივაციაც უფრო ამაღლდება და თავდაჯერებულად უფრო მოგემატებათ. აი მაგალითად MA-ის გამოცდაზე გადასვლა თუ დავაპირე, უბრალოდ უნდა აირჩიოთ, რომელი ვერსიას თქვენ გნებავთ. არის ზუსტად იგივე ფორმატი, რა ტიპის გამოცდაზეც თქვენ გახვალთ, როცა რეალურ გამოცდას დაწერთ. აქ არის ინფორმაციული დეტალები მოცემული, სად როგორ უნდა გადახვიდეთ, რა როგორ უნდა გააკეთოთ და ასე შემდეგ. აი როგორც კი start exams-ზე გადახვალთ, აქ უკვე თქვენ შეგხვდებათ, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი ტიპის ტესტები, რომელიც ძალიან ჩვეულებრივად შეიძლება გამოცდაზე, ანუ იგივე ტესტი რა თქმა უნდა გამოცდაზე არ შეგხვდებათ, მაგრამ ასეთი ფორმატის ტესტები გამოცდაზე აუცილებლად შეგხვდებათ. თქვენ შეგიძლიათ გამოტოვოთ კონკრეტული ტესტი, თუ ვერ გაიგეთ რა ხდება და გადახვიდეთ შემდეგზე, ხოლო exam progress detail-ი შემდეგ დაბრუნდეთ იმ ტესტზე, რომელზეც თქვენ პასუხი გაეცით. აქ რასაც გასცემთ პასუხს, ის უკვე აი ნახეთ complete რა არის ცოტა ოქროსფერში შეფერდება მთლიანად, რომელიც დაუსრულებელია, ის აუცილებლად დაგრჩებათ. ანუ CB გამოცდა ძალიან მარტივი, იმ კუთხით, რომ თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ კითხვაზე, აი exam progress details-იდან გადახვიდეთ, გადმოხვიდეთ, აი არის next-ის და previous-ის გადასვლა ყოველთვის სავალდებულო და ამაში რო ის დაკარგვა და ესე ვთქვათ, ბოლომდე გახვიდეთ გამოცდაზე.
ძალიან მნიშვნელოვანია რომ გაითვალისწინოთ დრო გამოცდაზე, ხო? პირველი 4 წიგნისთვის თქვენ გამოცდისთვის გაქვთ სულ 2 საათი. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, დანარჩენ პეიპერებს, F5-დან უკვე ზემოთ, ჯამური დრო არის 3 საათი და 15 წუთი. ადრე 15 წუთი იყო reading time-ი, მაგრამ, ნუ, რა თქმა უნდა, სტუდენტებისთვის გათვალისწინება ძალიან რთული იყო და უბრალოდ დაკარგულ დროთ გამოდიოდა საბოლოო ჯამში, ამიტომ პირველივე წუთიდან უკვე ACCA-ის, ასე ვთქვათ, საგამოცდო ცენტრი გაძლევთ იმის უფლებას, რომ გააკეთოთ გამოცდა. როცა paper-ზე წერთ, რა თქმა უნდა, გამოცდელი გამოგარჩევთ ტესტ, ჩამოგარჩევთ, თუ ვერ დაასრულეთ, როცა CB-ზე ხართ და უკვე ელექტრონულად წერთ, გამოცდა, რა თქმა უნდა, ავტომატურად დასრულდება, როცა დრო ამოიწურება და თქვენ შეგიძლიათ რომ ნახოთ. აქედან, ასე ვთქვათ, აიღოთ შესაბამისი ინფორმაცია. ეხლა თვითონ, ასე ვთქვათ, გამოცდის ფორმატიც მინდა რომ გაჩვენოთ ისევ. ახლა დავიშერებ ისევ PPT-ს. რაც შეეხება გამოცდის ფორმატს. გამოცდის ფორმატის ცოდნა გამოცდის წარმატებით ჩაბარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, მეგობრებო და რატო? იმიტომ როცა თქვენ იცით რას წერთ ეხლა და რა შეხვდებათ, ანუ შემდგომი ეტაპი უკვე რა იქნება, თქვენ შეგვიძლიათ დრო, რა თქმა უნდა, უფრო სწორად დაგეგმოთ. პირველი 4 წიგნი F1-დან F4-ის ჩათვლით არის მთლიანი ტესტური ტიპის. ოღონდ ეს ტესტური ტიპი საქართველოს შემთხვევაში ხშირად ტესტურ ტიპს ვაიგივებთ ხოლმე რაღაც 4 სავარაუდო პასუხიდან 1-ის მონიშნაში. სამწუხაროდ ესე მარტივად ACCA-ის გამოცდები არ ტარდება ხოლმე და პირველ 4 წიგნს რაც შეეხება ტესტური ქვია, მაგრამ ყველა ტიპის ფორმატის ტესტი შეიძლება შეხვდეთ, რაც კი ბუნებას მოუგონია. პირველი ყველაზე მარტივი არის, რა თქმა უნდა, multiple choice question, საიდანაც 4 სავარაუდო პასუხიდან 1 არის სწორი და მას აქვს 2 ქულა მინიჭებული. ასევე არის multiple response question, სადაც როგორც წესი 4 სავარაუდო პასუხიდან 2 პასუხი არის სწორი. ამას გამოცდაზე მეცნიერებს რომ დაიწყებთ ვიზუალურადაც უკვე ძალიან მარტივად მიხვდებით, რომელი რა ტიპის ტესტია, თუმცა multiple choice და multiple response შორის თვითონ თუ კითხვას წაიკითხავთ ყურადღებით, აუცილებლად თვითონ კითხვაშივე იქნება მოცემული, მაგალითად, which two of the following, ანუ ქვემოთ ჩამოთვლილთაგან რომელი 2. ესე იწყება ხოლმე multiple response, სადაც 4 სავარაუდო პასუხიდან 2-ია სწორი. ხშირად არის ხოლმე კითხვა, რომ აი 4 სავარაუდო პასუხიდან 2-ია სწორი პასუხი, მე 1 გავარტყი. მეთვლება ქულა სამწუხაროდ არა. ანუ თუ თქვენ ორქულიანი ტესტიდან გაქვთ multiple response, მოსანიშნი გაქვთ 2 სწორი პასუხი, მონიშნავთ 1 სწორს და მეორეს არასწორს, ამ შემთხვევაში თქვენი ქულა არის ამ ტესტის, ამ კონკრეტული ტესტისთვის 0, ანუ 1 ქულა F1, F2, F3-ში არ იწერება, F4-ში არის ერთქულიანი ტესტების, მაგრამ იმას მთლიანად 1 ქულა აქვს, პასუხებიც აქვს 4-ის ნაცვლად 3 სავარაუდო პასუხი აქვს და ამ შემთხვევაში თვითონ ტესტზე საწერია, რომ არის ერთქულიანი და იღებთ შესაბამის ქულას. პირველ 3 წიგნს რაც შეეხება, ყველა ტესტური ტიპის ტესტი არის, ასე ვთქვათ, ორქულიანი და ნახევარი ქულის, 1 ქულის მოპოვების შესაძლებლობა სამწუხაროდ არ არის. პირველ 4 paper-ში გვაქვს 35 ორქულიანი ტესტი. ერთი თქვით, რომ ეს არის 4 სავარაუდო პასუხიდან 1, ასევე არის multiple response. გარდა ამისა, თქვენ შეიძლება შეხვდეთ ასევე ერთ ყველაზე ესეთი რთული ტიპის ტესტი, რაც შეიძლება რომ შეხვდეთ, ეს არის number entry, ანუ თქვენ გვხვდებათ რაღაც кейსი, არის გამოსათვლელი გარკვეული ინფორმაცია და მიღებული პასუხი ციფრის დონეზე უნდა შეიყვანოთ და ჩაწეროთ. ამ შემთხვევაში ძალიან ყურადღებით უნდა, ესე ვთქვათ, დააკვირდეთ კითხვას. კითხვა ხშირად თვითონვე გეუბნებათ, სადამდე უნდა დაამრგვალოთ პასუხი. მაგალითად, თქვენ თუ მიიღეთ 10.25 და გეუბნებიან, რომ დაამრგვალე უახლოეს მთელ რიცხვამდე, 10.25 არ უნდა ჩაწერო, ხო? ამ შემთხვევაში უნდა ჩავწეროთ, დავუშვათ 10. თუ ჩაწერთ 10.25, თქვენი პასუხი იქნება არასწორი, თუ ჩაწერთ 10, ამ შემთხვევაში თქვენ უკვე დაგიფიქსირდებათ სწორი პასუხი. ასევე ყურადღება უნდა მიაქციოთ რეიშიოების გამოთვლას, სადაც პროცენტული მაჩვენებელი არის მისათითებელია ჩასაწერი number entry-ისთვის, თუ მიიღეთ 60% და 0.6 ჩაწერეთ, ამ შემთხვევაში პასუხი არასწორი იქნება, რადგან თქვენ უნდა ჩაგეწერათ 60 იქვე პროცენტი
ნიშანი ბოლოში ნამდვილად აუცილებლად ექნება და ესე ვთქვათ, თქვენი პასუხი სამწუხაროდ არ ჩაითვლება სწორად თუ ციფრი და მონაცემი სწორად არ შეიყვანეთ. მაგრამ ამის გაკეთება, გამოთვლილი მონაცემის სწორად შეყვანა იქნება ძალიან მარტივი იმ შემთხვევაში, თუ თქვენ დააკვირდებით კითხვას. რას გეკითხებათ, თვითონ ასე თუ ის ტესტი და რა ტიპის ფორმატში გთხოვთ ინფორმაციის შეყვანას. პირველი 70 ქულა, 35 ქულიანი ტესტი, რაც შეეხება მეორე section B-ს, აქ გვაქვს 3 10-ქულიანი ტესტი, რომელიც არის scenario based questions, ანუ მოცემული გაქვთ ერთი რაღაც მოცემულობა, სცენარი, პატარა кейსი, საიდანაც გამომდინარეობს 5 2-ქულიანი კითხვა, ჯამში 10 ქულის. თუ თქვენ მაგალითად ამ 5 2-ქულიანიდან უპასუხებთ 3-ს, 2-ია, 3 შესაბამისი პასუხი ჩაგექნებათ. თუ 5-ს უპასუხებთ, აქედან 4 გექნებათ სწორი, 4 შესაბამისი ჩაგექნებათ. ანუ ისე რომ 5 პასუხიდან დაუშვათ უპასუხეთ 1-2 და ეს არ ჩაგეთვალოთ, ესეთი რაღაც არ ხდება. ანუ რა კითხვასაც პასუხს გაცემთ, მიუხედავად იმისა, რომ ჯამში 10-ქულიანია სამოცანა, თქვენ აუცილებლად საბოლოო შედეგს მიიღებთ. რაც შეეხება F5-დან F9-ის ჩათვლით, ამ შემთხვევაში გვაქვს ცოტა განსხვავებული ფორმატი, ტესტური ტიპის, ანუ პატარა кейსებზე დაყრდნობით 2-ქულიანი ამოცანები არის 15, მომდევნო 3 არის უკვე ისევ ტესტური ტიპის, როგორც scenario based questions, ანუ გაქვთ ერთი დიდი სცენარი მოცემული და 5 2-ქულიანი კითხვა და სადაც spreadsheet-ები და Word-ის დოკუმენტი გჭირდებათ, ეს არის bolo section C, სადაც 2 20-ქულიანი ამოცანა შეგხვდებათ. 2 20-ქულიან ამოცანაში არის როგორც გამოსათვლელი აუცილებლად, ასევე აუცილებლად შეგხვდებათ, ესე ვთქვათ, შინაარსობრივად ასახდელი. ზოგადად ACCA-ის თიმი კი პრაქტიკულ გამოთვლას ძალიან დიდ მნიშვნელობას და ყურადღებას აქცევს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია მიღებული შედეგის ახსნა. როგორც წესი, მიღებული შედეგის ახსნისას უფრო მეტი ქულების დაგროვება არ შესაძლებელი, ვიდრე მაგალითად რაღაც ტექნიკური მაგალითის ამოხსნა და მისი, ესე ვთქვათ, ციფრის დონეზე ან ფორმულის დონეზე ჩაწერა. ამიტომ შინაარსობრივი მხარეს, ვინც უკვე ზედა paper-ებზე გადიხართ, ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიაქციოთ და უნდა შეეცადოთ, კარგად იმეცადინოთ როგორც textbook-იდან, ასევე revision kit-ისთვის, სადაც ამოცანები შეხვდება ღია კითხვები, როგორც არის გამოსათვლელი ნაწილი, როგორც პრაქტიკული, ასევე თეორიული ნაწილი, შეეცადეთ, რომ წერას მიეჩვიოთ, ასე ვთქვათ. ერთ paper-ზე თუ მიეჩვევით წერას, დანარჩენ შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა გამოგადგებათ. რაც შეეხება bolo levels, ეს არის strategic professional level-ი, ამ შემთხვევაში უკვე პე დონეზე როცა ვსაუბრობთ, აქ არის მხოლოდ 3 უზარმაზარი ამოცანა, ერთი არის მთლიანად 50 ქულის, დანარჩენი 2 25 ქულიანი, ჯამში 100 ქულის. ვინც ახალია ACCA-ისთვის ჯერ არ გასულა, ინფორმაციულად ვიტყვი, რომ სულ 100 ქულიანი არის მართალია ჩვენი გამოცდა, მაგრამ 50 ქულას როგორც კი მიიღებთ, ან თქვენ მიიღებთ 50 ქულას, თქვენთვის ეს არის უკვე ჩაბარების ტოლფასი. ანუ უნივერსიტეტის გასვლა მაგალითად არ არის აქსაუდებული 51 ქულის მიღება იმისთვის რაღაც ჩაგეთვალოთ, 50 ქულა არის უკვე pass rate-ი, რომლითაც თქვენ გამოცდა ჩაბარებულად გეთვლებათ და უკვე შეგიძლიათ რომ შემდეგ ეტაპზე გადახვიდეთ. იმისთვის რომ წარმატებით ჩავაბაროთ გამოცდა. აუცილებელია მეგობრებო, აუცილებელი არის თქვენს მიერ არჩეული რესურსის, ანუ იქნება ეს PPP კაპლანი თუ სხვა წყარო, მიერ მოწოდებული study text-ის და revision kit-ის ბოლომდე გავლა. როგორც წესი, ACCA-ის ნებისმიერ paper-ზე, გამოცდაზე, აბსოლუტურად ყველა chapter-დან მოდის შეკითხვა. ანუ არ არსებობს თითქმის ისეთი შემთხვევა, რომ თქვათ, რომ რაღაც სილაბუსში მოცემული არის რაღაც თემა, რომელიც უბრალოდ არის მოცემული და მასზე კითხვა არ შეხვდება და უნდა გამოვტოვოთ. არა, ესეთი რაღაც არ ხდება. ამიტომ აუცილებელია სილაბუსის სრულად გავლა. აუცილებელია study text-ის, ანუ თვითონ თეორიული ნაწილის თავიდან ბოლომდე გავლა. study text-ში რა თქმა უნდა არ ხდება მთლიანი თეორია, მაგალითად PPP-ს თუ აიღებთ წყაროდ, იგივე cash budget-ები წეგნ რაზეც გაჩვენეთ, თუ გაივლით, იქ არის როგორც თეორიულად ინფორმაციის წარმოდგენა, ასევე არის მოცემული უამრავი მაგალითი, რომელიც ამოხსნილია, ანუ მოცემული რაღაც სცენარი, შემდეგ დეტალურად არის მოცემული step by step რა და როგორ იხსნება. თუ study text ბოლომდე ჩაივლით, ანუ თქვენთვის ფაქტობრივად არ იქნება ისეთი თემა ან ნაწილი დარჩენილი, რომელზეც ვიტყვით, რომ ამაზე რაღაც ვერ გავიგე, ან ამაზე ინფორმაცია მოცემული არ იყო. არ არსებობს, ანუ study text-ის თავიდან ბოლომდე გავლა არის წარმატებით ჩაბარების
აუცილებელი მოთხოვნა. Study text ყოველთვის თან ახლავს ხოლმე revision kit-ი, ან practice test-ი, სადაც არის მოცემული ამოცანები. თქვენ თუ მიყვებით chapter by chapter, თქვენ შეგიძლიათ მაგალითად პირველი თემა გაიაროთ study text-იდან და მერე გადახვიდეთ უკვე revision kit-ზე. ბევრი აკეთებს ხოლმე, რომ ანუ დროის უქონლობის გამო მაგალითად აკეთებს მარტო revision kit-ს. ანუ revision kit-ი როგორ უნდა გააკეთო ამ შემთხვევაში, ხო? თუ არ აქვს ესე ვთქვათ ამ ტიპის ინფორმაციის დამუშავებასთან შეხება, ანუ ცოდნა თუ არ გაქვთ შესაბამისი, ხო? ამა თუ იმ ესე ვთქვათ მიმართულებით, პირდაპირ ამოცანის კეთებას ფიზიკურად ვერ დაიწყებთ. ნუ პასუხი ექნება დავუშვათ ძირითად შემთხვევაში არასწორი, ხო? თუ დაიწყებთ კეთებას, აუცილებლად პასუხებში გადახვალთ და იქედან უყურებთ. ანუ მაინც რაღაცნაირად სწავლის და კითხვის რეჟიმში უფრო ხართ, ვიდრე ამოხსნის რეჟიმში. ამიტომ მე მაგალითად როგორც სტუდენტს მირჩევნია study text-ი წავიკითხო თავიდან ბოლომდე, გავიარო. study text-ის ამოხსნები ვნახო, ანუ თვითონ თეორიულ ნაწილში რაც არის მოცემული, ის დეტალები გავიარო, რაც ACCA-ის ასე ვთქვათ learning providers აქვს ჩემთვის წარმოდგენილი და შემდეგ გადავიდე revision kit-ზე, ვიდრე დავუშვათ revision kit-ით გავყვებთ ლიანად. თუმცა რა თქმა უნდა არიან სტუდენტები, ვინც revision kit-იდან გადიან და აბარებენ წარმატებით, მაგრამ მე როგორც სტუდენტი მაინც ვფიქრობ, რომ აუცილებელია საჭიროა პირველ რიგში study text-ის გავლა და მერე revision kit-ის გადავლა. თქვენ შეგიძლიათ chapter by chapter გაიაროთ study text და revision kit-ი, ანუ გაიარეთ ერთი თემა, პირველი თავი მაგალითად, გადახვიდეთ revision kit-ში, გააკეთოთ შესაბამისი მაგალითები. მეორე თემა გააკეთოთ შესაბამისი მაგალითები. revision kit-ს, ანუ თვითონ პრაქტიკული ნაწილი არის პირველი, სადაც მოცემული არის, თქვათ, ამოცანები, რაც უნდა გააკეთოთ, ტესტები იქნება თუ scenario based questions, მაგრამ აქვს მეორე ნაწილი, სადაც არის მოცემული დეტალური ამოხსნა აბსოლუტურად ყველა ტესტის და ამოცანის, რომელსაც თქვენ გადიხართ. შემრჩევა იქნება, რომ ჯერ და პირველ რიგში აუცილებლად თქვენ გააკეთოთ თქვენ თვითონვე დამოუკიდებლად, ესა თუ ის ტესტია მაგალითი, ნახოთ რას მიაქციეთ ყურადღება, რისთვის უნდა მიექციეთ დამატებით ყურადღება საბოლოო ჯამში, რომ სწორი პასუხი მიგეღოთ და უკვე მერე გადახვიდეთ და ნახოთ პასუხი. არასწორიც რომ იყოს თქვენი ამოხსნა, ესეც არ არის პრობლემა, იმიტომ რომ იქნებ ბევრი დეტალი იქნება მოცემული, აი თქვენ მიხვდეთ, რომ უია, ამისთვის უნდა მიმექციეთ თურმე ყურადღება. მომდევნო ტექსტში გავითვალისწინებთ და ამით თქვენ აუცილებლად პირველ რიგში სწავლობთ როგორ უნდა იმუშაოთ ACCA-ის თუნდაც ტესტურ თუ case ასე ვთქვათ studies მიმართულებით და იგებთ რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, რა არის ACCA-ის გამოცდის ტესტის სპეციფიკა და რა დაგჭირდებათ მომდევნო ტესტებში გასათვალისწინებლად. Study text როცა მორჩებით revision kit-ში თქვენ აუცილებლად შეხვდებათ როგორც რაღაც combined questions, ანუ იქნება წინა ჩეფტერებიდან ყველა ერთად არეული mixed question ბანკები ქვია, საიდან შეგიძლიათ ჯამური ინფორმაცია იყოთ და უბრალოდ დატესტოთ თქვენი თავი, რამდენად გახსოვთ წინა ინფორმაცია, რომელ chapters უნდა მიუბრუნდეთ და ხელახლა გაიაროთ. ასევე, როცა mixed bank questions დაასრულებთ, თქვენ შეხვდებათ აუცილებლად mock exam-ი, აუცილებლად specimen exam-ი. ეს რა არის? ეს არის სრული გამოცდის ფორმატი, ეს არის past exam paper-ები, ანუ გასული ესე ვთქვათ, გასული პერიოდების საგამოცდო ტესტები, თუ ეს იქნება დავუშვათ თვითონ კონკრეტული PPP-ის ან კაპლანის მიერ შემუშავებული დავუშვათ გამოცდა, რომელიც უნდა დასხდეთ აუცილებლად და გააკეთოთ, შეცავთ გააკეთოთ ზუსტად იმ დროში და იმ ფადებში, რაც თქვენ paper-ისთვის არის მოთხოვილი. მაგალითად, თუ გადიხართ პირველ 4 წიგნზე, თქვენ mock exam-ი აუცილებლად გამოსვლა გასვლის წინ უნდა გააკეთოთ და უნდა შეეცადოთ დაასრულოთ 2 საათში. თუ თქვენ 2 საათში ვერ დაასრულეთ, ესე იგი რაღაც პრობლემაა. ან პრობლემა არის თეორიულ ნაწილში ცოდნასთან დაკავშირებით, ანუ study text უნდა მიუბრუნდეთ, ან ყველაფერი ძალიან კარგად იცით, ანუ 2 საათის მერე თუ გავაგრძელებთ ამოხსნა ნახეთ, რომ აბსოლუტურად ყველა პასუხი კარგად გაქვთ, სწორად გაქვთ და საბოლოო ჯამში გამოსვლა ჩაბარებულად გექნებათ, მაგრამ გაქვთ time management-ის პრობლემა. ძალიან მნიშვნელოვანი არის დროის სწორად განკარგვა. სხვა შემთხვევაში უბრალოდ რაც არ უნდა კარგად ვიყოთ მომზადებულები, შესაბამის დროში თუ ვერ ჩავეტიეთ, გამოცდის დაწერა შეუძლებელი ხდება. CB-ის შემთხვევაში ავტომატურად გიჩვენებთ პროგრამა თქვენ დასრულებას და ვეღარ აგრძელებთ. თუ P-level-ზე ხართ და professional, ანუ უკვე paper-based წერთ, აქ ვინც უკვე ძალიან კარგად იცის, უკვე აქვს გამოცდილება, ესე ვთქვათ, რომ როგორც კი 3 საათი 5 წუთი გავა, გამოცდილი აუცილებლად აიღებს თქვენს დაწერს და თქვენ არ გექნებათ წერის გაგრძელების შესაძლებლობა.
კიდევ ერთხელ რომ გავიმეოროთ, აუცილებელი არის study text-ის ბოლომდე ჩავლა და თუ თქვენ გინდათ რომ მეორედ აღარ მოგიწევთ ამ paper-ზე მიბრუნება და დარწმუნებული იყოთ იმაში, რომ აუცილებლად წარმატებით გააპარებთ, აიღეთ და revision kit-ი თავიდან ბოლომდე გაიარეთ. ოღონდ არა ქართულად, ანუ არა იმ თემით რომ ტესტს შევხედე და მე გადავედი და პასუხს შევხედე, არამედ პირველ რიგში შეეცადეთ რომ ამოხსნათ და ამოხსნის მერე აუცილებლად გადადით, ესე ვთქვათ, საბოლოო პასუხებს და შეამოწმეთ, რამდენად სწორად ამოხსენეთ. თუ ამოხსენით, რა შეგეშალოთ. ზოგადად ACCA-ის ტესტები არის ძალიან საფრთხილო. Number entry and cifris არის შესაყვანი. კი ბატონო, საუბრობთ თქვენ რომ ძალიან ხილად უნდა ვიყოთ ციფრის შეყვანის დროს და კარგად უნდა ვნახოთ პირობაში რა სადამდე მთხოვს დამბგვალებას ან რა ფორმატში მთხოვს ამ ციფრის შეყვანას და ჩაწერას. მაგრამ გარდა ამისა, ვინც უკვე სწავლობს ACCA-ში, იცის რომ თეორიული კითხვები თუნდაც multiple choice, ანუ 4 ქვემოწმული პასუხი და 1 არის სწორი, მისი არჩევაც არის ძალიან რთული. თუ თქვენ გამოსათვლელი ტესტი გაქვთ და გამოცვალეთ და პასუხი მიიღეთ, ანუ 4 სავარაუდო პასუხიდან გაქვთ 100 არჩევი, ხო, ვერსია. დასაბამის გამოთვლები შეასრულეთ და მიიღეთ პასუხი. ამ პასუხს თქვენ თუ დაინახავთ, ესე ვთქვათ, სავარაუდო პასუხებში, არ არის სავალდებულო, რომ ის სწორი იყოს. ვისაც ჯერ არ ქონია ACCA-ის გამოცდება ცადოს გააკეთოს გავსი ტიპის ტესტები, ვისაც ქონდა ACCA-ის გამოცდება, ის ალბათ დამეთანხმება, რა გზითაც, აი, ცოტა თუ იცი, როგორ ითვლება დაახლოებით, მაინც არ გახსოვს ბოლო დეტალი, აი, დამატებით აი ეს პუნქტი უნდა გაითვალისწინო თუ არ უნდა გაითვალისწინო, ხო? აი, როგორც არ უნდა გამოთვალოთ საბოლოო ჯამში, თქვენ მიერ მიღებული პასუხი ძალიან დიდი ალბათობით აუცილებლად შეხვდებათ სავარაუდო პასუხებში. ამიტომ სწრაფად მონიშნა, ესე ვთქვათ, არ უნდა იჩქაროთ და აუცილებლად უნდა დააკვირდეთ, რა ტიპის ინფორმაციას თხოვენ და რა უნდა, ესე ვთქვათ, გავითვალისწინოთ და შეეცადეთ გაიხსენოთ ზოგადად გამოთვლა როგორ კეთდება. მნიშვნელოვანი ტიპები, რაც ბოლოსკენ მინდა რომ გითხრათ, სანამ კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავალთ, პირველი და უმთავრესი ეს არის time management. ანუ 2 საათიან გამოცდაზე თქვენ აუცილებლად უნდა შეეცადოთ, რომ დაეწიოთ ვადაში დროში. 2 საათიან გამოცდაზე ან პირველ 4 წიგნზე დაახლოებით 1.2-1.5 წუთი გაქვთ ხოლმე იმისთვის, რომ თითოეულ ტესტს პასუხი გასცეთ. ეს რას ნიშნავს, რომ ანუ თუ თქვენ რაღაც კონკრეტულ ტესტზე გაიჭერეთ, ანუ ფიქრობთ, რომ ეხლა ვიცი ეს ძალიან კარგად მახსოვს, მაგრამ პასუხს ვერ ვიცვლი ან ვერ ვაკეთებ. ყოველთვის შეეცადეთ, რომ ამ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, ტესტზე არ ჩაიციკლოთ და შეეცადეთ, რომ გადახვიდეთ მომდევნოზე და რა თქმა უნდა, გამოცდის დასრულებამდე დაუბრუნოთ იმას, რაც ღია გაქვთ და გასცეთ პასუხი. ანუ ერთ კონკრეტულ ტესტზე, როცა ტესტურ ტიპს აკეთებთ, იქნება ეს პირველი 4 წიგნი თუ იქნება 5-დან 9-ის ჩათვლით, მეგობრებო, აუცილებლად შეეცადეთ, რომ არ გაიჭედოთ ერთ კონკრეტულ ტესტზე. ყოველთვის შეეცადეთ გადახვიდეთ მომდევნოზე თუ ნახეთ, რომ გართმევთ 1 წუთზე, 2 წუთზე მეც ერთი კონკრეტული ტესტის ამოხსნა. ძალიან ხშირია შემთხვევა, როცა სტუდენტები ძალიან კარგად მომზადებულები არიან, მაგრამ გამოცდას ვერ აბარებენ, იქიდან გამომდინარე, რომ არ იყო საკმარისი დრო. როცა უკვე გადავდივართ F5-დან F9-მდე, იქ სადაც გამოცვლები არის გასაკეთებელი, არის ფინანსობრივი მხარის ან თეორიული ნაწილი დასაწერი, ხო? ამ შემთხვევაში თუ თქვენ ძალიან ასე ვთქვათ, დააყოვნებთ პირველი 2 სექშენიდან ბოლო ნაწილზე, ბოლო ფართზე გადასვლას, ამ შემთხვევაში აღმოჩნდება, რომ ბოლო 40 ქულის 2 ამოცანაზე, რომელსაც ასევე ძალიან დიდი ხვედრითი წილი უჭირავს, ხო? თქვენ დრო ფაქტობრივად არ მოიტოვეთ და კი ბატონო 50-ია გამსვლელი ქულა და ჩაბარებულად გეჩვევათ და შემდეგზე შეგიძლიათ გადახვიდეთ, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ ბოლო 40 ქულის, ასე ვთქვათ, ბოლო ფართიდან არაფერი დაწერილი არ გექნებათ, ან ვერ მოასწრებთ დაწერას, დიდი შანსია, დიდი ალბათობა იმას, რომ წინა 60-დან რაღაც შეცდომით გქონდეთ, ხო და 50 ქულა ვერ დააკროთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დროს მიაქციოთ ყურადღება. ვინც დავუშვათ P-level-ზე გადის, ანუ strategic-ზე, იქ უკვე იცის, რომ 50 ქულიან ამოცანაზე ძალიან თუ რო გაიჭედა, შემდეგი 25 ქულიანი უკვე რჩება ისე პასუხგაუცემლად, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად, P-ზე თუ გავდივართ და სულ გვაქვს 3 საათი და 15 წუთი, უნდა შევეცადოთ, რომ პირველი 50 ქულის ამოცანა მორჩეს საათნახევარში და მეორე 25 ქულიანი უკვე, რა თქმა უნდა, დავწეროთ შესაბამის დროში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შეიძლება აღმოჩნდეს, რომ 2 საათი, 2 საათნახევარი 50 ქულიანზე გავიდა და მერე საერთოდ დაგრჩათ
ის 2.25 ქულიანი, რომელიც ასევე ჯამში 50 ქულის ტოლფასია ამოსახსნელი და ეს ძალიან დიდ პრობლემას ქმნის. ტესტებზეც, ანუ ტესტური ტიპის სადაც არის, ხსნით და ინახეთ, რომ ვერ ამოიხსნა, თუ არ გადახვალთ მომდევნოზე, დროს კარგავთ. თქვენ შეგიძლიათ, ესე ვთქვათ, თვითონ ტესტში თქვენ თვითონვე შეამჩნიოთ, რომ იქნება ბევრი easy marks question. ანუ არის კითხვები, რომელსაც მართლა უფრო მეტი დრო ჭირდება, ვიდრე სხვა შედარებით მარტივს, რომელიც უბრალოდ რაღაც თეორიული ნაწილია მოსანიშნი, ან მოცემული ფორმულებიდან შეგიძლიათ მონაცემები ჩასვლად გამოიყენოთ და მარტივად გამოითვალოთ, მარტივად მიიღოთ ციფრი. ასეთი easy marks-ი უნდა შეიცავთ, რომ ყველანაირად მოაგროვოთ, არ დაკარგოთ და აუცილებლად უპასუხოთ. Time management-თან ერთად აუცილებელი არის, ანუ time management თავის თხოვე რომ თქვენ რაც უნდა დარწმუნებული იყოთ საკუთარ თავში, რომ აი კი 2 საათში ან 3 საათში ყველაფერს გავაკეთებ. ამ შემთხვევაშიც აუცილებელია თქვენ გამოსაზე გასვლამდე 1, 2, 3, მინიმუმ 1 მაინც მოკი ან სპეციმენი გზებით დააკეთოთ, იმის რომ ნახოთ დროში როგორ ეტევით. რომ ნახოთ აი მაშინ როცა გაქვთ შეზღუდული დროითი რესურსი, როგორ მოქმედებთ, რამე ხარვეზე ხო არ გაქვთ, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება. სპეციმენი გზების ესე ვთქვათ 1 მაინც დაწერა გამოსაზე გასვლამდე, წარმატებით ჩაბარების აუცილებელი წინაპირობაა. თუნდაც გამოცდის ფორმატი ბოლომდე რომ აღიქვათ და ნახოთ სად რა როგორ უნდა შეიყვანოთ და როგორ უნდა შეავსოთ. პირველი 9 წიგნისთვის როგორც გითხარით ძალიან კარგი იქნება თუ სპეციმენს ონლაინ გაივლით და ამ ინფორმაციას ესე ვთქვათ ონლაინ მოიძიებთ. რაც შეეხება თვითონ კითხვებს, ანუ კითხვები არის ხოლმე ძალიან დამავნებელი. არის ძალიან ხშირად თუნდაც ტესტური ტიპის კითხვებს უფრო ეხება ის, იმიტომ რომ როცა გვაქვს დიდი ამოცანა P-level-ზე იქნება თუ 2-20 ქულიანი ამოცანა, იქ უფრო ესე ვთქვათ ნათელი კითხვებია და შეგიძლიათ პირდაპირ უპასუხოთ. რაც შეეხება ტესტური ტიპის ამოცანებს, ამ შემთხვევაში გვაქვს ესეთი რაღაც, რომ აი ხშირ შემთხვევაში მოცემულია რაღაც უზარმაზარი ტექსტი, მოცემულია უზარმაზარი სცენარი, 4-5 ხაზის, 2 ქულიანისთვის ეს საკმაოდ დიდი შესავალია და შემდეგ მოცემული არის კითხვა. კითხვა გეკითხავთ ერთს რაღაცას. ანუ საერთოდ შეიძლება არ იყოს დაკავშირებული ამ სცენართან. ამ შემთხვევაში არ უნდა იფიქროთ ის, რომ ანუ აუცილებლად ამ სცენარიდან უნდა გამოხვიდეთ, თუ მიხვდით, რომ კითხვა არის დამოუკიდებელი, საერთოდ სცენართან დაკავშირებული არ არის და პასუხსაც მარტივად ხვდებით, ანუ ის ნაწილი, რომ სცენარი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ის ნაწილი, რომ აი რაც არის მოცემული შესავალი აუცილებლად უნდა გამოიყენოთ, ეს სავალდებულო არ არის. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება მიაქციოთ ყურადღება, რას გეკითხებათ კითხვა. არ აქვს მნიშვნელობა მოკლედ არც ერთ შესავალს, არც ერთ ციფრს, არც ერთ მონაცემს, იმ შემთხვევაში თუ კითხვა ეკითხებათ უბრალოდ ეს კონკრეტული საკითხი, როგორ განიხილება, როგორ განიმარტება, რა ინფორმაციას გააძლევთ და ასე შემდეგ. ანუ მანამდე მოცემული ციფრები შეიძლება საერთოდ არ დაგჭირდეთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია კითხვის საკითხვა. როცა ვართ უკვე დაუშვათ 20 ქულიანებზე ან ის შემთხვევაში 50 და 25 ქულიან ამოცანებზე, რომელიც ტესტური ტიპის არ არის, ამ მთლიანი დღეა. ამ შემთხვევაში სანამ გამოცდის ესე ვთქვათ, სანამ წერას დაიწყებთ, ძალიან მნიშვნელოვანია, უმნიშვნელოვანესი რომ კითხვა კარგად წაიკითხოთ. თავდაპირველად თუ კითხვას წაიკითხავთ და მერე დაიწყებთ ესე ვთქვათ, მოცემული სცენარის გავლას და ჩამოთვლას, ამ შემთხვევაში ეს შეიძლება დაგეხმაროთ, იმიტომ რომ კითხვა შეიძლება იყოს ძალიან პატარა, მარტივად წასაკითხი და უკვე დაახლოებით თქვენ იცით რას უნდა მიაქციოთ კონკრეტულად ყურადღება. რა ინფორმაცია უნდა მოინიშნოთ და რა ინფორმაცია შეიძლება რომ დაგჭირდეთ მომდევნო პერიოდში. თორე თავიდან პირდაპირ ესე ვთქვათ, სცენარის კითხვა რო დაიწყოთ და მე კითხვაზე გადახვიდეთ, წარმოიდგინეთ უზარმაზარი ინფორმაცია გაქვთ გავლილი და კითხვაზე რომ მიდიხართ, უკვე აღარ გახსოვთ წინ რა ხდებოდა და შესაბამისად მისაბრუნებელი ხართ უკან. კიდევ ერთი თავია ხოლმე სტუდენტებს, რომ აი ჯერ შავად დავწერ და მე გადავაჩერებ. ესეთი რაღაც ეს შემთხვევაში არ მოსულა. იმ შემთხვევაში თუ თქვენ დაიწყებთ რაღაც ესე ვთქვათ, ალკე თუნდაც ტესტის ნაწილში, კითხვის ნაწილში წერას და მე შეესწრებით მის გადათეთრებას, ძალიან დიდ დროს წაიღებს და ერთ ამოცანაზე თუ არის განსაზღვრული დაუშვათ 30 წუთი ან 40 წუთი 20 ქულიანზე და საათნახევარი ან 30 წუთი 25 და 50 ქულიანებზე, ამჯერად რომ გადათეთრება იმდენ დროს წაიღებს, რომ უბრალოდ სხვა ამოცანის განხილვისთვის დრო საბოლოო ჯამში აღარ დაგრჩებათ. რაც არ უნდა კარგად მომზადებული იყოთ, ძალიან ასე ვთქვათ,
დაწევს თქვენ ქულას და საბოლოო ჯამში შეიძლება წარმატებით ჩაბარება ვერც კი მოხერხდეს იმ შემთხვევაში, თუ ჯერ შავად წერას დაიწყებთ და მერე თეთრად წერაზე გადახვევთ. მოკლედ, წეღან CV-ის ფორმატი გაჩვენეთ და როგორც ნახეთ, ძალიან მარტივად შეიძლება კითხვებზე გადასვლა და გადმოსვლა. ანუ უპასუხო კითხვა რაც არის, შეგიძლიათ მარტივად დაინახოთ და დაბრუნდეთ, უპასუხოთ არ დატოვოთ და ასე შემდეგ. ანუ კიდევ ერთხელ, თუ რომელიმე კითხვა თქვენ დაგეწყენეთ ბევრი გამოთვლა, ნახეთ, რომ საბოლოო შედეგამდე ვერ მიხვედით და აი რაღაცნაირად გინდათ, რომ პასუხი მიიღოთ, ხო? დაანებეთ თავი, აუცილებლად გადადით შემდეგ კითხვაზე, იმიტომ რომ ამ ერთის ამოხსნაში შეიძლება სხვა 3 და 4 გააკეთოთ, რომელიც უკვე 6 ან 8 ქულის მომტანი არის თქვენთვის, ამიტომ გადადით მომდევნო კითხვებზე და დაუბრუნდით ამ კითხვას სულ ბოლოს. და ბოლო ისეთი პატარა ტიპი, ანუ სადაც გვაქვს objective test questions, ანუ OT 4 პასუხიდან 1 მოსანიშნე სავარაუდო, ან გვაქვს მაგალითად multiple response, ჩვენ ქვემოთ ჩამოთვლით, რომელი 2 არის სწორი. ამ შემთხვევაში თქვენ რაც არ უნდა კითხოთ, პასუხს ვერ ცემდეთ, ბოლოს დაუბრუნდით მაინც ღია კითხვებს და ესე ვთქვათ, მონიშნეთ რაიმე მაინც, დაიცით რა ხდება. და პლუს ესე ვთქვათ, ესეთი რაღაც მინდა გითხრათ, რომ არის ხოლმე ხშირად შემთხვევა, რომ აი მაგალითად პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე კითხვა გააკეთეთ და ყველგან C, ანუ მესამე პასუხი არის თქვენთვის სწორი. მეხუთეს გადახვედით და ისევ C პასუხი არის თქვენთვის სწორი, მაგრამ თქვენ ფიქრობთ, რომ აი ამდენი C პასუხი თუ შემხვდა, ეს რაღაც შეიძლება სწორი აღარ იყოს და შეიძლება რაღაც არასწორად აკეთებთ, იფიქროთ, დაიწყოთ თავიდან გამოთვლები და ასე შემდეგ. ეს ძალიან მისაღები და ჩვეულებრივი ფორმა არის ACCA-ის გამოცდებისთვის, შეიძლება 5-6 პასუხი ისე კითხვა ისე წავიდეს, რომ ყველა მესამე იყოს სწორი და ეგ არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, ამიტომ თუ თქვენ დარწმუნებული ხართ კითხვაში და დარწმუნებული ხართ, რომ ესე ვთქვათ, პასუხს ამ კითხვას სწორად სცემთ, ამ შემთხვევაში თქვენ უკვე შეგიძლიათ ძალიან თავისუფლად მონიშნოთ, მიუხედავად იმისა, რიგითობით რომელი არის ეს პასუხი. თუ თქვენ თვლით, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ, რომ ეს ინფორმაცია არის სწორი. ეს იყო, რაც მინდოდა თქვენთვის მომეწოდებინა. ჩვენს აკადემიაში მაგალითად, თუ რეგისტრაციას ჩვენთან ერთად დაიწყებთ, ანუ თქვენ იქნებით და რეგისტრაციას გაივლით, როგორც პირველად რეგისტრაციაზე, ანუ 80 ფუნტზე მიიღებთ ფასდაკლებას და ნაცვლად გადაიხდით 30 ფუნტს, ასევე პირველი წლის საწევრო არის 12 ფუნტის, მაგრამ 40 ფუნტი იქნება. რაც ჩემი აზრით ძალიან დიდი სხვაობა არის, იმიტომ რომ ფუნტი 3-5-3-6-ია თუ არ ვშտები კურსზე და რო გადაამრავოთ ძალიან დიდ სხვაობას გაძლევთ. და ამის შემდეგ უკვე ესე ვთქვათ, ონლაინ კურსზე თუ გნებავთ დარეგისტრება, ან თუ self-study არ არის თქვენთვის მისაღები და გსურთ, რომ დამატებით აკადემიები დაგეხმარონ თქვენ სწავლის პროცესში, აქვე არის მოცემული ფასები, გააჩნია წიგნების ესე ვთქვათ დონეს, არის 520 ლარი, 560 ან 600 ლარი. ოღონდ ეს არის 2 თვიანი ან 2 თვენახევრიანი კურსი, რომელიც მოიცავს მთელი სილაბუსის გავლას, ტექსტბუქს და revision kit-თან ერთად პრაქტიკულ ამოცანებს, ყველა საკითხის განხილვას, საბოლოო ჯამში მუქის გავლა,საც რა თქმა უნდა. ანუ მოკლედ გააჩნია თქვენ როგორ გეგმავთ, ესე ვთქვათ, რომ გაიაროთ თვითონ გამოცდა. დამატებით მე მგონი აღარ გვაქვს ამ შემთხვევაში. დიდი მადლობა მეგობრებო, ყოფნისთვის, მოსმენისთვის. თუ რამე კითხვა გექნებათ, მოგწერეთ ბიდიო აკადემიის გვერდზე კიდევ დამატებით და შევეცდებით, რომ აუცილებლად მალევე გიპასუხოთ და უმწურულოდ გაგცეთ პასუხი. წარმატებულ საღამოს გისურვებთ და ჯანმრთელობას გისურვებთ. კარგი ნახვამდის.